კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გორში მასშტაბური სადენზინფექციო სამუშაოები მიმდინარე კვირას იგეგმება. ამის შესახებ მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელმა ისაუბრა. მისივე თქმით, ქალაქში კონკრეტულ ადგილებზე სადენზინფექციო სამუშაოები უკვე ჩატარდა. ერთხელ უკვე მოხდა ქალაქის მასშტაბური დამუშავება COVID-თან დაკავშირებით. ხორციელდება ადმინისტრაციული შენობების დამუშავება და ეტაპობრივად პატარ-პატარა ქუჩების დამუშავება. ამ კვირაში იგეგმება კიდე მასშტაბური ღონისძიება. ამ კვირაში კიდე გახორციელდება მთლიან ქალაქის დამუშავება დსბ-ს. კელის სექტორზე თვითონ ჩვენი მერია თვითონ ავალდებულებს, რომ ყველა თავისი რეგულაციები დაიცვას და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ვარ მაქსიმუმს აკეთებს გორის მერია იმისათვის, რომ ეს COVID-ის ბრძოლაში გავიმეფშთ. რა შეეხება რეგიონს, გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებლის სიმონ გულედანის განცხადებით, ამ ეტაპისთვის 500 ობიექტს უკვე ჩაუტარდა სადენზინფექციო სამუშაოები. სადენზინფექციო სამუშაოები, მორეცხვითი სამუშაოებს კიდევ გეგმავთ ქალაქში. რა შეეხება თვითონ ადმინისტრაციულ შენობებში, სკოლებში, საბავშვო ბაღებში, აქედან გამომდინარე, რომ არ არის ხილული, ვერ ხედავთ, მაგრამ სისტემატურად ტარდება, სისტემატურად პატარეთ სადენფექციო სამუშაოებს. მინდა გითხრათ, რომ წინა კვირას კასპი მოვიცავით, ასევე ყველა რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში ტარდება სადენფექციო სამუშაოები. მინდა გითხრათ, რომ გასულ კვირას დაახლოებით 500 ობიექტამდე, როგორც საზკვების ობიექტებს, ასევე სილამაზის სალონებს, ბაზრებს, სხვადასხვა ტიპის ბაზრობებს მიეცათ რეკომენდაცია, რომ გაითვალისწინონ ის სტანდარტები, თუ რა სტანდარტებიც არის დღეის მდგომარეობით მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში. ცნობისთვის, ქუჩების მორეცხვისა და სადენზინფექციო სამუშაოებს მუნიციპალიტეტების კეთილმოწყობის სამსახურები ახორციელებენ.